მიხარია მოგესალმოთ, დღეს ჩვენ ვისწავლით კითხვით სიტყვებს რუსულში. ანუ დავსვამთ კითხვებს. მე ვიტყვი რაღაცა ფრაზას, თქვენ დაამატებთ კითხვით სიტყვას და ისე იტყვით იგივე ფრაზას. Ну что, поехали. შევეკითხოთ რუსულენოვანს. მუშაობ. მუშაობ. Работаешь. Работаешь? ანუ შენ მუშაობ? Ты работаешь? Ты работаешь? ხა დავამატოთ. ვისთან ერთად მუშაობ? С кем? ვისთან ერთად? С кем ты работаешь? С кем ты работаешь? ვისთან ერთად მუშაობ? სად მუშაობ? Где ты работаешь? Где ты работаешь? რამდენად დიდი ხანია მუშაობ? Как давно ты, ну, მაგალითად, იქ, ты там работаешь? Как давно ты там работаешь? Или как долго ты там работаешь? რამდენად დიდი ხანია იქ მუშაობ? შემდეგი სიტყვა? ყიდი. Продаешь? ш და რბილი ნიშანი, რბილ ნიშანზე და შ-ზე თუ მთავრდება, ის ნიშნავს, რომ შენობით ველაპარაკებით ადამიანზე. ყიდი, შენ, ყიდი, ან მაგალითად აგზავნი, ან ჭამ, ან მუშაობ, ცხოვრობ, живёшь, продаёшь. სად ყიდი? Где ты продаешь? Где ты продаешь? რომელ პლატფორმაზე ყიდი? Ну, რაღაცას ონლაინ ყიდი და. На какой платформе? На какой платформе ты продаешь? ან რომელ საიტზე ყიდი? На каком сайте ты продаешь? რამდენად ყიდი? რამდენად? За сколько продаешь? За сколько продаешь? შემდეგი სიტყვა. ისვენებ. შ-ზე დამთავრდება ესეც. Отдыхаешь. ასოს ყელით გამოვთქვამთ. Отдыхаешь. სად ისვენებ? Где ты отдыхаешь? Где ты отдыхаешь? როგორ ისვენებ? Как ты отдыхаешь? Ну, как ты отдыхаешь? და რამდენი ხანია ისვენებ? Сколько времени ты отдыхаешь? Сколько времени отдыхаешь уже здесь? ანუ რამდენი ხანია უკვე რა, რაც აქ ისვენებ? ესე შეიძლება ვკითხოთ. შეგიძლიათ, ну, რამდენად დიდი ხანია? Как давно ты здесь отдыхаешь? Как давно ты здесь отдыхаешь? შემდეგი. მიდიხარ. Идёшь. Идёшь. იასო თუ არის, ესე იგი ფეხით მიდიხარ. Идёшь. მანქანით იქნებოდა едешь. შევეკითხოთ, სად მიდიხარ? სად მიდიხარ? Ты куда идёшь? Ты куда идёшь? გვაინტერესებს, სად მიდიხარ? Ты куда идёшь? ვისთან ერთად მიდიხარ? სადღაც მიდივარო და? ვისთან ერთად მიდიხარ? Ты с кем идёшь? Ты с кем идёшь? Ну, მაგალითად, ვისთან ერთად მიდიხარ პარკში, ვისთან ერთად მიდიხარ სასეირნოდ, ხო? Ты с кем идёшь гулять? Ну, ბავშვს ვეკითხებით მაგალითად, ხო? Ты с кем идёшь гулять? და ვისთან მიდიხარ? რომელ სულიერთან, ანუ ვისთან მიდიხარ? Ты к Кому идешь? Ты к кому идешь? და ე ასოებს თუ დავამატებთ უკვე едешь იქნება უკვე მანქანით. მისთან მიდიხარ, მისთან ერთად მიემგზავრები და ასე შემდეგ. მეგობრებო, როგორც ხედავთ, ბოლომდე უყურეთ ამ ვიდეოს. ანუ მართლა გინდათ ენის სწავლა, მართლა გინდათ გატეხოთ ენა. თქვენთვის მაქვს შემოთავაზება. ჩვენ გვაქვს ორი კურსი გატეხე ენა. პირველი ეს არის აუდიო-ვიდეო კურსი, სადაც აი თუ დააკვირდებით, აქ იყო მხოლოდ აწმყო დრო. იმაში იქნება უფრო დიდი ვიდეო და აუდიოები, მხოლოდ თქვენზე მორგებული, თქვენ დონეზე მორგებული, არ იქნება ესე როგორც YouTube-ზე, მაგალითად სხვადასხვა დონეები, ხო? არეულად. იქნება მარტო თქვენ დონეზე მორგებული და სხვადასხვა დროებში გადაყვანილი ვიდეოები, ასევე ვიტყვით, რომ მაგალითად მე ცხოვრობ, შენ ცხოვრობ, სად ცხოვრობ, სად ცხოვრობდი, სად იცხოვრებ, აი სამ დროში ან ორ დროში მორგებული სავარჯიშოები. იქნება უფრო დიდი პაუზები და პირდაპირ სავარჯიშოები. შეგიძლიათ შეუკვეთოთ ეს აუდიო-ვიდეო კურსი ან ჩაეწეროთ გატეხე ენა პედაგოგთან სავარჯიშოების კურსზე. ეს იქნება პედაგოგთან ჩართვები ან მისვლით პრაქტიკული კურსი გატეხე ენა. თუ გინდათ მართლა გატეხოთ ენა, ამ აუდიო-ვიდეო კურსთან ერთად შეგიძლიათ აიღოთ პედაგოგთან გაკვეთილები, სადაც არის სულ ვარჯიშები. ენის გასატეხი ვარჯიშები, ამიტომაც დავარქვით გატეხე ენა. Ну что, თუ დაგაინტერესათ ან აუდიო-ვიდეო კურსმა, მაშინ ქვემოთ ან დატოვეთ კომენტარი, ან გადადით WhatsApp-ზე, დაგვიკავშირდით და მიიღეთ ორი უფასო გაკვეთილი აუდიო-ვიდეო კურსში, ან ერთი უფასო გაკვეთილი პედაგოგთან. Увидимся!